Άρα, Ρούσουλ Κάνος. Μα πατιέτ μισάλ με μπισνάτσουλα δάμσι τροβιτροβιτς και ψαούβαρς μάγραμ γόνιαρο δρόιμ δένα τσότα. Ρομ ერთმანეთის მოფერების დრო ახლა არ გვაქვს, ერთმანეთის გამხნევების დროა. Და ვეცდები ახსნა რატო ვფიქრობ მე ამას ასე. 35 წელი გავიდა 9 აპრილის შემდეგ და ჩვენ ისევ ვართ ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე, რომ ისევ შეგვატრიონ საბჭოთა კავშირში, ანუ რუსეთში. რისთვისაც ჩვენმა ხალხმა სისხლი დაღვარა. როგორც კი საქართველოს მიაღწია დამოუკიდებლობას, ჩვენ რუსეთმა წაგვართვა აფხაზეთი. მე ვარ სოხუმიდან და მახსოვს, როგორ გამოგყარეს რუსებმა იქიდან. მახსოვს, როგორ მოვდიოდით მთებით, ფეხშიშველი, მშიერი, მწყურვალი. და დღეს ვართ რეალობის წინაშე, როდესაც ჩვენი ხელისუფლება ვერ ბედავს, რომ მტერს დაარქვას მტერი და მოყვარეს დაარქვას მოყვარე. 35 წელია მოვდივართ იმ იდეით, რომ ავაშენებთ თავისუფალ, თავმოყვარე და სოფლიო რუკაზე თავისი ადგილის მქონე სახელმწიფოს. და უცებ მოვიდა ვიღაც, ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ მთელი ეს შრომა თაობების გადაყაროს წყალში. და ეს ახალგაზრდები დღეს, ვინც თქვენს წინაშე იდგა, რატო უნდა იყვნენ ქუჩაში და რატო უნდა იბრძოდნენ ისევ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, მაშინ როდესაც მათ სამყარო გახსნილი აქვთ, სამყარო რომ მოდით, ისწავლეთ, იცხოვრეთ და ვიღაც ბედავს, რომ ჩვენ შვილებს ეს მომავალი ჩაუკეტოს. დღეს რატო უნდა ვზეიმობდეთ იმას, რომ ლაზარე თავისუფალია, ახალგაზრდა ადამიანი დაიჭირეს და პოლიტიკური შურისძიების სხვერპლად, სიმბოლოდ პოლიტიკური შურისძიების, ოღონდ ახალგაზრდების, თორე სხვა სიმბოლოები ყავს და იმაზეც ვიტყვი, აქციას მარტო იმიტომ, რომ საკუთარ სამშობლოს ენას და თავისუფლებას იცავდა. და ახლა რომ გადავხედოთ წარსულს 35 წლის განმავლობაში, არც ერთ ხელისუფლებას ის არ უქნია, რასაც აკეთებს დღეს ქართული ოცნება. და დღეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ბევრი პოლიტპატიმარი ყავს ამ ქვეყანას. და მე მგონი შეკითხვა არ უნდა არსებობდეს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ საქართველო ევროპისთვის იბრძოდა 99 წლის მთელი არსებობის განმავლობაში, არ ვლაპარაკობ, 99 წლიდან, როდესაც საბჭოთა კავშირს გამოვეყავით, ყველა ლიდერი იბრძოდა, რომ ყოფილიყავით ევროპული სახელმწიფო. და თუ მესამე პრეზიდენტი დღეს ციხეშია, ეს ხო იმის დასტურია, რომ ეს ხელისუფლება, რომელსაც შევყავართ თავისი გადაწყვეტილებებით რუსეთში, მხოლოდ იმიტომაა ციხეში, რომ ის არის პოლიტიკური შურისძიების მღერბლი, რომ მას არ პატიობენ იმას, რომ შეუძლია თქვას ხმამაღლა არა რუსეთს და კი ევროპას. ამიტომ ისევ ბოდიშს გიხდით, რომ მოსალმებით არ დავიწყე, ისევ ბოდიშს გიხდით, რომ დღეს მე არ მაქვს აზეიმო სახე, მაგრამ ჩვენ ყველა ერთად ვიზეიმებთ, როდესაც ამ ხელისუფლებას ვაიძულებთ, რომ უკან დაიხიოს და არ მივცევთ ჩვენი ევროპული გზის ჩაკეტვის უფლებას.